30 მარტს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებს დიდი ბრიტანეთის წმინდა ანდრიას უნივერსიტეტის დოქტორანტი შაირბეგ ჟურაევი შეხვდა. ერგიზმა სტუმარმა საჯარო ლექცია თემაზე საგარეო პოლიტიკის შემუშავება საქართველოსა და ყირგიზეთში, პარალელები და აზართა სხვადასხვაობა ჩაატარა. მომხსენებელმა ძირითადად 1991 წლის შემდგომ პერიოდზე ისაუბრა. მიმოიხილა საქართველოსა და ყირგიზეთის განვითარების თავისებურებები. ყურადღება გაამახვილა კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში მიმდინარე აქტუალურ პროცესებსა და გამოწვევებზე. ასევე ისაუბრა საგარეო პოლიტიკის შემუშავებისა და გადაწყვეტილების მიღების სპეციფიკაზე. To discuss broadly speaking the IR and foreign policy issues in Central Asia and Caucasus, particularly with Kyrgyzstan and Georgia. So we discussed basically I presented the background of my research project that I'm doing now, comparing Kyrgyz and Georgian foreign policies since 1991. Students, I think the crowd was very active. The questions were very pointed, and I believe that the students are very good. So I would congratulate the university with so bright generation of young scholars. შეხვედრის მეორე ნაწილი კითხვა-პასუხის რეჟიმით წარიმართა. სტუდენტთა კითხვები ძირითადად რეგიონული უსაფრთხოებისა და ეკონომიკის საკითხებს უკავშირდებოდა. დღევანდელი შეხვედრა ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის, როგორც საერთაშორისო ურთიერთობების სტუდენტებისათვის, ვინაიდან ვისაუბრეთ სხვადასხვა ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ პროცესებზე, რა ახდენს გავლენას.